საქართველოს ეროვნული მუზეუმის საბჭოთა ოკუპაციის საგამოფენო დარბაზში დოკუმენტური ფოტოგამოფენა აფხაზეთის ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობა ფაქტები შეფასებები გაიხსნა. ფოტოგამოფენის მიზანია კიდევ ერთხელ მიიპყროს საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება ოკუპირებულ ტერიტორიაზე უძველესი ქართული კულტურის ძეგლების მიზანმიმართული ხელყოფისა და განადგურების ფაქტების შესახებ. გამოფენა საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმში გაიხსნა და ერთ თვეს გასტანს. ფოტომასალა ასახავს იმ გაუსაძლის და უმძიმეს ვითარებას და სურათებს, რაც განათლების სისტემაში არსებობს დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, უპირატესად ეს არის ოკუპირებული გალის რაიონი. მიმდინარეობს ეთნიკურად ქართული მოსახლეობის, ენისა და კულტურის რუსიფიკაციის მიზანმიმართული პოლიტიკა და პროცესი. რუსულ აფხაზური წყაროებზე დაყრდნობით ვეუბნებით მთელ მსოფლიოს, რომ ხდება კულტურული გენოციდი, აშკარად კულტურული გენოციდის ნიშნებია. აქ ქართული კი არ არის მარტო ქრისტიანული სამყაროს ძეგლები. რამე თუ იგივე კამანი, იგივე მოქვი, იგივე ილორი, ეს ქრისტიანული სამყაროს არის. ბედია, მე-9 საუკუნე, მე-10 საუკუნის მიჯნაზეა შექმნილი. სოფლიოში დადიან ემისრები, თავს არქმევენ, რა თქმა უნდა, აფხაზეთი წარმოადგენს მაგას, სინამდვილეში რუსული წყაროებია, რომ აი ეს ყველაფერი გააკეთეს ქართველებმა. ქართველი არ დაანგრევდა საკუთარ ისტორიულ სიძველეს და ისტორიულ ძეგლებს, არამედ რუსებმა გვინდა მსოფლიოს უცხრათ, რომ რუსეთი არა მარტო ფიზიკურად ანადგურებს საქართველოს გენს აფხაზეთში, არამედ უკვე მატერიალურ ძეგლებსაც ებძვის და ანადგურებს, რომ ჩვენი იდენტურობის ყველა კვალი წაშალოს. თემა მოგეხსენებათ, ძალიან აქტუალურია, უაღრესად აქტუალურია, მაგრამ მე ჯერჯერობით ვერ ვიტყვი იმას, რომ უკვე მოხერხდა საერთაშორისო საზოგადოების აქტიური ჩართვა ამ საკითხში. ჩვენ უბრალოდ ვცდილობთ ეს გავაკეთოთ და დღევანდელი გამოფენის ერთ-ერთი მიზანი სწორედ ეს გახლავთ. მათი ამოცანა რა შემდგომარეობს? რომ ეს ქართული არქიტექტურა რაღაც რუსულით შეცვალონ, იერსახე შეუცვალონ ძეგლებს და როგორმე თავიდან მოიშორონ აი ეს ქართული ეპიგრაფიკა. და აი ასე მიდის ქართული ძეგლების განადგურება აფხაზეთის ტერიტორიაზე და ჩვენი მიზანი და ამოცანა სწორედ აი ასეთი გამოფენით, სხვადასხვა ალბომების გამოცემით მდგომარეობს იმაში, რომ სოფლიო საზოგადოება, საერთაშორისო საზოგადოება მიხვდეს რეალურად რა ვითარებაა კულტურის ძეგლებთან დაკავშირებით აფხაზეთში. ვინ ანადგურებს ამ ძეგლებს, ვინ არის ამ ძეგლების სამართალმემკვიდრე, რა მდგომარეობაშია დღეს, რა რესტავრაციები ჩატარდა ბჭყალებში, იმიტომ რომ ამ რესტავრაციების შედეგებს ჩვენ აქ გამოფენილ მასალებში ვხედავთ. ვხედავთ აგრეთვე როგორ მიმდინარეობს ამა თუ იმ ძეგლის, მათ შორის აი ბედიის ტაძრის რესტავრაცია. ასე რომ მასალა გვაქვს საკმაოდ და ჩვენი ამოცანა ამ გამოფენით და კიდევ სხვა აქციებით სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ მიიღოს ობიექტური ინფორმაცია ამის შესახებ. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გია გვაზავა, აფხაზეთის ხელისუფლებისა და საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრა, რომლის მთავარი თემა აფხაზეთის თემა არის ძალიან ნიშანდობლივი და სასურველიც, რომ ეს თემა ცოცხლობდეს და ის, რომ დღეს კიდევ ერთხელ ვიხსენებთ აფხაზეთის ოკუპაცია და აფხაზეთის თემა, პრობლემა, ტკივილი, ეს არის ძალიან კარგი საწინდარი იმისა, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავახმოვანოთ ეს თემა, კიდევ ერთხელ შევასხენოთ მსოფლიო საზოგადოებას, რომ ჩვენ არ ვეგუებით აფხაზეთის დაკარგვას, ჩვენ ვართ მოლოდინში, რომ აფხაზებთან ერთად გადავწყვეტოთ ეს საკითხი. ძალიან ბევრი სტუმარი ვნახე და შეხსენება მათთვის, რომ ეს ის მემკვიდრეობა, რომელიც არ არის მარტო საქართველოს საკუთრება და მისი კულტურული მემკვიდრეობა, ეს არის სოფლიო საკუთრება. ამიტომ აფხაზებმა და ქართველებმა ერთად ვიღონოთ უნდა ყველაფერი იმისათვის, რომ რაც ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს ჩვენი საოცარი მოქანდაკეების, მხატვრების ხელით, ეს შევინახოთ, რამე თუ ამის არ შენახვა, ჩვენ ძალიან სერიოზულ პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენი მომავალი თაობის წინაშე. ეს კიდე ერთი
ნაბიჯი ამ ცდელობა არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა აფხაზეთის ტერიტორიაზე, რომელიც პრაქტიკულად ნადგურდება. ჩვენ კიდე ერთხელ გვინდა შევახსენოთ მსოფლიოს დიპლომატიურ კორპუს საზოგადოებას, რომ ეს აუცილებლად უნდა განხორციელდეს, ეს ძეგლები უნდა გადარჩეს. რა თქმა უნდა, გვინდა, რომ როგორც არის ჩართული ამ პროცესში საერთაშორისო საზოგადოება, UNESCO, იმიტომ რომ იქ არის ძეგლები საერთაშორისო დონის და დასაცავია ისინი, და არ მოხდეს ისე, როგორც მოხდა ეს თქვა ილორის ტაძართან, როცა იცით თქვენ პრაქტიკულად ის გადასვაფერდა. თუ იქნება რესტავრაცია საჭირო, რომ ჩავიდეს იქ ნამდვილი რესტავრატორები და არა თვითნასწავლი ვიღაც პრარაბები, რომლებიც პრაქტიკულად ამახინჯებელ ძეგლებს. აი ეს პროცესი უნდა შეჩერდეს. უღრელ ყოვლისა ეს არის მსოფლიოს წინაშე დანაშაული იქნება. ეს იქნება ვანდალიზმის მაჩვენებელი და მე მგონი მეორე მხარეს უნდა ჩაფიქრდეს ამაზე. გამოფენა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოსა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით, საქართველოს UNESCO-ს საქმეთა ეროვნული კომისიისა და საქართველოს ეროვნული მუზეუმის მხარდაჭერით იმართება.